მოგესალმებით მეგობრებო, ვიმყოფებით ჩვენ ასევე ერთგულ სპონსორთან, Rain GG-თან, თუ GG-ზე. მოკლედ, აქ ჩემი პრომოკოდი გახლავთ ასევე LCCSGO, იმიტომ რომ თითქმის 90% საიტების პრომოკოდი მაქვს LCCSGO, რომელიც მოგცემთ სამფასო кейს, რო დაატრიალოთ მინიმუმ $5 დეპოზიტის დროს. ასევე, მალე გათამაშება გვექნება Rain GG-ზე და ყურადღებით იყავით. უკვე რამოდენიმე საიტზე გვაქვს გათამაშება. დღეს ვეცდები, რომ AKA რევაზიკო დაპლიუსდეს და პირდაპირ გადავალ ესე ჩემს საყვარელ AKA რულეტკაში, სადაც მწვანე დაждდა? არა. არა, გატყუებთ, რულეტკა მინდა. მაიცადეთ, აქ მწვანე. ეს მწვანე უწევს ეხა. ძალიან მარტივი, ეს $180 ბიძამ ჯიბეში ჩაიდო და გამრავლდება 14-ზე, უყურეთ 1 2 3. ვაიმე. გადავდივართ upgrader-ში, სადაც აქ 100 coins უთითებთ და x5 და მოდის ბიძასთან. არა, აქ მხარე უნდა შემეცვალა, დებილი ვარ. მაინცად ბოდიში ვიხდი. ეხავე გამოვასწორებ ამ შეცდომას. აქ ჩვენ გვინდა რომ 250 coin-ი დავსვათ x5-ზე. ეს კაი იქნება ნამდვილად თუ დაждდა. მიდი. მოდი ბიძასთან შეპოზო. აქ შემდეგ 2x-ზე უცვლით. აქ ვაყენებთ 160 coins და ესეც სახში მოგვაქვს. არა, აქ ცოტა ჩაჯმას ჰქონდა ადგილი, ბოდიში ვიხდი. აქ 500 coin-ი უნდა მიუთითოთ, დამავიწყდა. აქ 500 coin-ი უნდა მიუთითოთ, რომ 2x-ზე დავსვათ და მარჯვენა მხარე უნდა ავირჩიოთ ყოველთვის, იმიტომ რომ მე მარჯვენე ვარ. ეს პლუს 1000 ბიძასთან. მერე გასწავლით. ყველაფერში ვიგებ. ასევე აქ შეგვიძლია პატარა სკინჩიკი დავამატოთ, ესე რომ ვთქვათ, ესეთი რაღაც გავაკეთეთ, ხო, ჩვენ გვინდა AWP სიტყვაზე, AWP ძვირიანი, ხო? აი ეს 78 დოლარიანი, ეს ორი სკინი ერთად რო დავაგდოთ რა ბარემ სახში, რომ გარანტირებული გქონდეს. მადლობა. ვაიმე, რას ვუშვებ? ეს 3000 coin-ი, ეხა აქ 1000 უთითებთ და 4000 ვიგებ кейსებში გადავდივარ. აი პირდები, გთხოვ ოღონდ არ ჩაიჯვა. მარცხენა მხარე მინდა. არ ჩაიჯვა. ჩავიჭვით. ვიწერთ. კაი, 2000 ქულით დავიწყოთ. Coin-ით ბოდიში. ეს кейსი არის დიდი ყვერები, ვისაც აქვს იმ ადამიანებისთვის და მე გავხსნი 4 წელს. ვაიმე. ვაიმე, ეხა ჭკუიდან გადავალ. გემუდარები, აქაც მომაგებინე. გთხოვ! ვაიმე, იმცხრადებს. არა, დაგერია რა. შენი დედა შევეცი, დაგერია რა. პატარა ყვერები ჭობდა ამას ქონოდა. ერთ-ერთ წელს ვისაც დააგდებ, კაი, გააჯვი. შევალ ჩემ დაბლში ისევ აქ 400, არა, გატყუებთ. მწვანე დაждდა. შეიძლება გაამეოროს და აქ ჯეკპოტი არის, ბიჭო, ორი მწვანე თუ დაждდა. 200 coin-ი ეს. 213 ეს. მეცადეთ. ვაიმე, ხა აქ რომელიმე თუ დაждდა უკვე თემაში ვართ. ვაიმე. ვაიმე! რამდენი დავსვი? შენ გენაცვალე მე. აქ მაინც ვერ იტყვის, რომ ჩაწყობილია ძმაო რულეტკა, მაშ ყველამ უნდა მოიგოს. აპგრეიდერში შევიდეთ ეხა. 5000-ია ჩვენი მიზანი. 500 coin-ი დავდოთ x5-ზე, მარცხენა მხარე დავაი. სანამ არ მომიტყნავს ეგ აპგრეიდი კეთილებს არ მოვისვენებ მე მგონი. კაი, 4 ცალი ეს გავხსნათ. ძალიან მარტივი მოგება აქაც. ექსკლუზივი არ დევს ბიჭო? მაგრამ ეს პროფიტია? არ არის პროფიტი. ექსკლუზივი დევს, მაგრამ აქ ექსკლუზივს რას დაგიგდებს? მამე კაი. აქ ექსკლუზივს რას და დრაკოლორი დევს, მამა რა. მე ისეთი ბედი მაქვს, ანუ თან კვერცხები მაქვს დიდი. აჰა, ტრაქში გამიკეთა ეს კვერცხები საიტმა. აქ თუ არ დავაგდო ექსკლუზივი აგერ თქვენ და აგერ. ვიცი რომ არ გჯერათ ეხა ვიდეოში, მაგრამ მეც არ მჯერა. ძალიან დებილურად ვითამაშებ. დემო დავატრიალე? დემოში არ დააგდო, თორე კიდე კაი დემოში არ დააგდო, თორე ჭკუიდან გადავიდოდი ძმა. დააგდე ეხა. კაი ბიჭო, შიქო არა გაქვს შენ. ორ ცალში მაინც დაგვიგდე. გთხოვ ბიჭო, ერთი ცალი დაგვიგდე. შენ ეხა მოგიტყნავ დედის ტრაქსა თუ დაგიჭირე რა. დააგდე კაცო! ვა. კაი, აქ რა ხდება ისტერეკში? ეს შესრულებული გვაქვს, ეს დავატრიალოთ. კაროჩე, შერგება არ ვიცი რა, ეგ მაქვს ძალიან დიდი მინუსი, 10 ტიკეტი ავიღე, მადლობა. კაი, პირველი დღე გავმაზეთ. რეისებში რა ხდება? აქ ვიღაცა ლიდერობს. აქ შეგიძლია თუ არ ვცდები დადოთ რაღაცა. Upgrader-ი არა, ეგ უნდა დავსვა, კაროჩე, სხვა გზა არ არის 144. გეხვეწები. საგებია. აი ეს იცის ღორობა, მე ხარ რას დამემართა და კიდე მეორეჯერაც დამემართება აშკარად. ვაიმე. ეხა თუ შენ განგნირი არ და 0.01% აქვს განგნირს ბიჭო, რისი იმედი მქონდა τσι. გაჩერდი. წატრეკი არ გამო. წატრეკი. აბა რა ბიჭო, აბა რა ბიჭო. ერთი ექსკლუზივიც. კაი, თავზე გაჯმა იყო ბოდიში. კაი, 719 კოინი X2. ეს სახლში წამოვიდა პირდაპირ. აბა რა. გაათამაშა ბიძამ. აქ შევდივართ მერე დაბლში, აქ 200 X7 და წითელი. ვერ დავდე. ღმერთო, ეხა ქათამი არ დაждდეს და რაც კიდე დაждდეს. ვაიმე, რა დაждდა? ქათამი დაждდა? 200 წითელი ქათამი მინდა და X7. და 100 მწვანე დაუზღვიოთ, ჰა. ეხა დაჟება შავი უყურეთ. ესე ხდება ზოგადად. მე ეგეთ ბედი მაქვს. დავამუღა მე უკვე. მე არ მიგვერს. აჰა. შავი. წითელი დაჟდა. წითელი დავაზღვიე 200-ით. კიდე კაი. კაი, ეხა შევდივართ кейსებში ისევ. ძალიან ჰაი ბედზე ვთამაშობ დღეს და ლობას ვხსნით, სადაც დამიგდებს Big Dick. აჰა. კაი кейსი გაქვს ლობას აღო ძმა. კაი, 1000-მდე ლობას ვხსნი. აი გონია რომ დააგდებს. გთხოვ. კოლეგაა თორე შევაგინებდი, ოღონდ მართლა. აი აპგრეიდერს შევიდეთ 210x-ი. უცებ წამოვიღოთ ესეც. დაგვინძრა. აი 20x-ი რამდენი იქნება რო დავსვა? 5% გვაქვს შანსი. გემუდარები. სხვა გზა აღარა გვაქვს ხალხო. შევიჩვი. არა გადატრია. გეხვეწები აი. პროსტა ეს დანა მომეცი და ვსო ვჩერდები. იმენა ვჩერდები. გატანა. აუ რანაირად ტრიალებს. ეს როგორ უნდა დასვას? კარგი. ერთ ვიდეოში ხო შეიძლება მე ვიგო. ბიჭო, აი ეგ როგორ უნდა დასვა ვინმე მომიხსენით აი იმ პროცენტში. კაი რა შენი დავატირე რა. აჰა, გადაგითამაშე, გადმოგითამაშე, მოგიტყანეთი. არა, აი იმენა პონტი არ არის ამის დასმა. პიზდეცია. წავაგეთ სამწუხაროდ. ესე დაგვიშთა. მოგვიწია. მოკლედ ხალხო არ შეყვეთ რა. ზოგადად რა, ვინც თამაშობთ, რა ვიცი, ჩემი რჩევა არის თამაშობთ მაინც, ვინც არ თამაშობთ, ისეც არის თამაშო და ვინც თამაშობ და არ მისმენთ, რაღაცას რომ მოიგებთ, ყოველთვის შეირგეთ. მადლობა და შემდეგ ვიდეომდე. გაკოცეთ, მოგეფერეთ, თქვენთან იყო Channel LC. ბოზებს რო ესვრის.